მოგესალმებით, მე ვარ ნიკო ქელბაქიანი, ვარ სტუდენტი სუაში, ვსწავლობ ირანისტიკის მაგისტრატურაზე. ეს პროექტი თვალისწინებს სხვადასხვა ენების, სხვადასხვა ენის ჩაწერას მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან, და რადგანაც ქართული ენა უკვე ჩაწერილი იყო, გადავწყვიტე მეგრული ენაც შემომეტანა ამ ლამაზ პროექტში, იმედია მეგრელები არ გამიმბრაზდებით. Გომორძგუა, მუჭორეთ, მა ნიკო ქელბაქიანი ვორექ, დო ლონდონშა ვორექ. Londonii, Didi Britanii, Tishnana Nogare, Cgiro, cargat-o-ți-am debutat.